Халвадор Лиза, я не из-за этого позвонил. Мне однажды сказали: сынок, убереги мою внучку. И я хотел бы узнать, уберег ли я ее. Фильмის მთავარი იმპულსი იყო ლია ტოკლიკიშვილი, ჩემი თანაავტორი, რომელმაც შემოთავაზა აი ამ თემაზე მუშაობა. ლია იყო აფხაზეთის ომის რეპორტერი, რაღაცა ინტერვიუები შემოთავაზა. პრინციპში საკმაოდ გულგრილად შეხედე, მაგრამ იყო ერთი ინტერვიუ გურამ მუდიშარიასთან. Რომელმაც რაღაცა ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, ისე რომ ერთბაშად აი მოიტყვიან, რაღაც ერთგვარი აფეთქება მოხდა ჩემში, როდესაც ეს ინტერვიუ წავიკითხე. მე არ ვიტყვი რა სიტყვები იყო, რამაც ასე შემძრა, მაგრამ ვუთხარი რომ მოდი დავიწყოთ ამაზე მუშაობა. ძალიან დიდი გზა გავიარეთ, სანამ ჩამოყალიბდა სცენარის ფორმა, სცენარის სათქმელი და ჟანრიც. Да, ძალიან რთულ ჟანრამდე მივედით. Ეს არის ახლა გზის ფილმი, ან road movie, რასაც ქვია. Თავარი პერსონაჟი არის ახალგაზრდა რეპორტერი ქალი, რომელმაც გამოიარა ეს ომი, მაგრამ ომი წითელ ზოლად გაჰყვა ფილმის ცხოვრებას და ომი მას ვერ ასვენებს. Და ესე იგი მოქმედება ვითარდება ჩვენს თანამედროვე დროში და არის სულ ფლეშბეკები ამ ომთან. Телекалаке აყრილები. Манканებით ფეხით, საბავშვო ეტლებით, ვისაც როგორ შეეძლო ისეთოვებდა სახლსთან, ომს გაურბოდა. თავად ომის პერიოდში მე და ჩემი მეგობრები, აი მაგალითად მე და გიოსანაია ომში რო ვიყავით, სულ ამბობდით ხოლმე, რომ ჩვენ ისე უნდა ვიცხოვროთ, ისე უნდა გავაკეთოთ ახლა ეს ყველაფერი, რომ მე ჩვენზე რომანები დაწერონ და მე ჩვენზე ფილმები გადაიღონ. ომს ერთხელ რომ ნახულობ, მე ვეღარ შორდები რაღაცნაირად მენტალურად და მე სულ მქონდა მოთხოვნილება, რომ მეკითხა ყველაფერი ამ ომზე, მეკითხა ჩვენგან დაწერილი, მეკითხა თვითონ აფხაზების მხარეს დაწერილი და წავიკითხე გურა მოდიშარიას და აფხაზი მწერლის დაურ ნაჭყებიას ერთად შექმნილი რომანი. ის ნაბიჯი, რომელიც გურა მოდიშარიამ გადადგა მაშინ თავისი აფხაზი მეგობრისკენ და კოლეგისკენ და მწერლისკენ, ჩემთვის მაშინ იყო დაუჯერებელი, წარმოუდგენელი. Именно вот ჩვენ машин, висац нанахи кონდა ეს ომი. აფხაზებს აღვიქვამდით მტრად, მხოლოდ მეორე მხარეთ და აი მაშინ დავიწყე ფიქრი მე იმაზე, რომ მეორე მხარესაც იყვნენ ადამიანები, ისეთივე განადგურებულები, ისეთივე პრობლემებით და ისეთივე სტრესებით განვლილი ჰქონდათ მთელი ის წლები ომის შემდეგ, როგორ ჩვენ. Კითხულობდი ქართველების მიერ დახვრეტილი თქვენი აფხაზი პოეტის დღეურს. Да агар вицади ра იყოს სიმართლე ამ ომში. Сад იყო სამშობლო. Да виси იყო ის. Ჩვენ გვაქვს აქ მოგონებები ომზე. მონაზვნების, ჯარისკაცების, პოეტების, მწერლების. Და მივხვდი რომ დღიურები უნდა გაჟღერებულიყო ფილმში, არა live action-ში, ანუ არა ცოცხალი გადაღებით, არამედ анимаციით. Უცნაური და რთული ფორმა აქვს ჩვენ анимаციას. Да, махсус, როგორ მივედი გოგისთან, მიქელაძესთან, რომ აი ეს მე ამბნა ყველაფერი და მე თქვა რა ფორმა მინდა. აი მე მაშინ მე ვიცოდი, ეს უნდა იყოს რაღაცა ბრეიგელის ტიპის გრაფიკა. როდესაც ერთი სიბტყეზე არის ბევრი სხვადასხვა რეგისტრი და ამ რეგისტრებში არის ფაქტურა მთელი სამყარო მოთავსებული. ეს არის ქვესკნელი, ეს არის შვასკნელი და ეს არის ზესკნელი. თუ სხვანაირად ომს ვერ ახსნი, იმდენად უსამართლო და იმდენად ტკივილიანი და სისხლიანი და გაუმართლებელი არის. აი მხოლოდ ამ ჭრილში შეიძლება მიხვდე, რატო ხდება ომები. Да, გოგი, ну, мне фикопо арачеулებრივი эскизები შექმნა ის საოცარი. Амის მოყოლა, ხო, ამ ეს анимаციის ენითაც რაც ხდებოდა ეგ საშინელება. ვიფიქრეთ ასე, რომ გამოგვეყენებინა კლასიკოსი აი დიდი მხატვრების გოიას, კირიკოს რეგელის ესთეტიკა. არ მინდოდა ისეთი ტექნიკით, რომელიც არც ფერს ვერ ხედავდი, ანაც დამეთანხმა ამაში, რომ ეს უნდა ყოფილიყო შავ თეთრი, თან უნდა ყოფილიყო ნახატი, ეს გრაფიკული ნახატი არ დაკარგულიყო.
анимация არის გაკეთებული ჩვენი ძალებით, ქართული ძალებით და უნდა ვახსენოთ უცებად მარიამ კანდელაკი. Მან თვითონ შეაგროვა ეს ადამიანები და მინდა ვთქვა, რომ ძალიან სასიხარულო იყო ესენი სულ ახალგაზრდა სტუდენტები, რომლებიც მუშაობდნენ ამ ფილმზე. Და ფაქტია, მთელი აი ეს ანიმაცია შეიქმნა საქართველოში და ერთი ალბათ მეხუთედი შეიქმნა უკრაინელი ანიმატორების მიერ, რომლებიც ახლა ომში იმყოფებიან თვითონ. Იმის გამო, რომ აი ამ ფაქტია, ფილმში არის 25 წუთამდე ანიმაცია. Რადგან მომენტი, რომ ამ ანიმაციას ჭირდებოდა განსაკუთრებული სხვანაირი მუსიკა და დიდი მუსიკა, ასე ვთქვათ. Ანუ ორკესტრის მიერ ჩაწერილი და ნუ აქ საოცრად დამეხმარა მიშა მდინარაძე, მიკა მდინარაძე, რომელმაც ეს ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ დიდი სიმფონიის მუსიკა შექმნა, ხო, ეს არის ფილმის მუსიკა ნამდვილად. Ბევრი პროექტი გვაქვს ჩვენ ერთად გაკეთებული, ამიტომ ძალიან კარგად ვიცი რა უნდა ნანას რა სითხოს მუსიკისგან. ფილმში არაერთი თემაა, რომელიც მიბმულია გარკვეულ ამბავს თუ გარკვეულ პერსონაჟს გმირს. ანიმაციური ეპიზოდები გამოხატავს ალბათ ყველაზე ტრაგიკულ ამბებს, რაც ამ ომში ხდებოდა. Და სწორედ ეს ეპიზოდები გახდნენ ჩემთვის გმირები. Არა მხოლოდ მსახიობები, არამედ უშუალოდ ეს ეპიზოდები იყვნენ თავად გმირები ხასიათის და ერთგვარი რაღაცა ისეთი ადამიანური ქსოვილის მატარებლები. Амитом ისინი იმსახურებდნენ ცალკეულ თემებს და სწორედ ასეც არის გაკეთებული. ჩემს წინ ქალი მიდის. ძიმე ჩანთას მიადრებს. რაღაცას მოტკუტებს თავისთვის. უახლოვდები დახმარებას ვთავაზობ. ჩანთას ხსნის და გრადის დამსხვრევებით დასაღიჭრებული შვილის ცხედარს მიჩვენებს. Расак улем да авгнишно самсахиобо, ასე იგი შემადგენლობა, იმიტომ რომ თავა როლებს ეს არის დიდი ლიზა და პატარა ლიზა, პატარა ლიზა რომელიც ომში იყო, ასრულებენ ფაქტიურად ახალ ბეტები, ასე ვთქვათ. ეხლა ეკატო გონიცე ყოველთვის ცნობილი მწერალი არის უკვე, მაგრამ ეს იყო მისი პირველი ჭაშნიკი, ასე ვთქვათ, როგორც მსახიობი და მე დავთქვა, რომ არაჩვეულებრივად გაამართლა მან და ასევე პატარა ვარსკვლავი ყავს ნინა ერაძე. Რომელიც თამაშობს პატარა ლიზას და გონია რომ ეს რაღაცა დიდი დიდი კინოცხოვრების დასაწყისი დგანან ესენი ორივენი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი სახეები შექმნეს. გარდა ამისა, ჩვენთან ფილმში მონაწილეობენ ნატო მურვანიძე, მიშა გომიაშვილი, ალეკო ომბეგალიშვილი, ილო მოსაშვილი, ლუკა თარხანოურავი, ამი ჩირაძე, ყოველ მათგანს აქვს თითო ეპიზოდი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდები არის. ანუ ეს ეპიზოდები ქმნიან აი ამ საერთო ატმოსფეროს, საერთო განწყობას, რაც ქვეყანაში არის. ამიტომ ყოველი მათგანის არჩევა იყო ძალიან რთული და უდიდესი კასტინგი გავიარეთ. ეგეთ დღეში ნუჯდები საჭესთან. აუ თავი დაანებე რა, ლაპარაკებს რა ასე დღეში. ჩემზე კარგად იცი რა დღეშიც ვართ რა. ეს კირიჩნის ბულკებზე გაზდილი ბავშვები რომ გაყყარეს ამ ნამდვილ ომში ნაბიჭვარი რუსი აფიცრების წინა. როცა ნანა დამიკავშირდა, სცენარის გაზიარების სურვილიც ჰქონდა, ეპიზოდურ როლზე იყო საუბარი, ამიტომ უფრო ადვილად დაიწყო ეს პროცესი და ესე აისბერგის წვერივით იყო და მე უფრო დიდი რაღაც აღმოჩნდა მთავარი როლი. ძალიან ღირსეულ მებრძოლ გულწრფელ ქალს ვთამაშობ. დავთანხმდი ფილმს, რომლის იდეაც ძალიან ახლობელი იყო ჩემთვის. სცენარში იყო ერთი მნიშვნელოვანი ფრაზა, რომელიც შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ფილმის ესეთი მთავარი ძარღვია და ამ ფრაზით ფილმი ეხმიანება ჰუმანიზმის ძალიან მასშტაბურ ფორმას, პატიების, ემპათიის და სხვისის იმართლის გაგების და დანახვის შესაძლებლობას. ნანა არის ადამიანი, რომელიც მთლიანად მოცულია იდეით. ბოლომდე შეერა ამისი, ზუსტად იცის რა უნდა და ყველა ინსტრუმენტს იყენებს იმისთვის, რომ აი ამ მიზანს მიაღწიოს. მე თავს ინსტრუმენტად ვგრძნობდი და მიმაჩნდა, რომ ყველაზე სწორი არის მასთან ესე სინქრონული ცურვა და მიყოლა. რადგან ვგრძნობდი, რამდენი რამე აქვს ამ ყველაფერში ჩადებული და რომ მას ხელი არ უნდა შეუშალო. ვისთან იყო შეთანხმებული, ვისთან გაიარა ეს საქმე? რას ქვია შეთანხმებული?
Ძალიან საინტერესო იყო კიდევ ძიება აი ყველა ოპერატორთან ერთად აი გამოსახულების, იმიტომ რომ ჩვენ ფილმში გვაქვს როგორც ასე ვთქვათ მაღალი დონის გამოსახულება, აი პროფესიონალი მიხვდება, რომ ეს არის 1:39 ფორმატი, სრულიად ისეთი უცხო ქართული კინოსთვის. გვაქვს ნაწილები, რომელიც გადაღებული არის VHS-ით და ეს ქმნის ერთგვარ აი იმ ეპოქის სულს ქმნის, იმ ეპოქის რაღაც ატმოსფეროს ქმნის. და ეს სხვათაშორის გიორგიშვილიძის დამსახურება, რომ მან შემომთავაზა. რატომ გიორგიშვილიძე? აი გიორგიში იყო რაღაცა ეს ფერწერული, მისი ფერწერული კამერა მხიბლავდა. იდეა იყო, რომ ამ წარსულის უფრო ხარისხობრივად, უფრო რაღაც სხვანაირად რეფლექსიაში გადაზდილიყო ამ ფილმის მეშვეობით და ამიტომ ალბათ მთავარი მიზანი ჩვენი, ვინც თქვათ ამ გამოსახულებაზე იზრუნებდა, იყო რომ აი ეს მოგზაურობა და ეს გადასვლები სხვადასხვა ეპოქებში ყოფილიყო მაქსიმალურად საინტერესო და მაქსიმალურად ნამდვილი. ალბატონი ნანა პირველივე დღიდან იყო ძალიან გახსნილი ნებისმიერი თქვათ ჩემი თუ არაჩემი წამოწყების მიმართ, რაი ნებისმიერი იდეის მიმართ. ვაკეთებდით სინჯებს, ვაკეთებდით ტესტებს, არ ვიცი, ძალიან დიდი ხანი გამოყავით ამისთვის. გადაღებები მიმდინარეობდა თითქმის ერთი ზაფხულის განმავლობაში, საკმაოდ დატვირთული იყო, ძალიან ბევრი გადაღების დღე ჰქონდა, ძალიან ბევრი ადგილი ჰქონდა, სადღაც, არ ვიცი, 2 დღეზე მეტი არ ჩერდებოდით ერთ ადგილას, იყო რუსთავთან თბილისშიც იყო, ახან მოგზაურობაზეა ფილმი, მე რამდენიმე კვირა დაუთმეთ მოგზაურობას და რაღაცა ძალიან მცირე ჯგუფით მოგზაურობდით მთავარ გმირთან ერთად მანქანით და მოვიარეთ ალბათ, რა ვიცი, მთელ საქართველოს თუ არა, ძალიან ბევრი ადგილი. გზის ფილმისთვის დამახასიათებელი არის ქროლვა, პეიზაჟი, საკუთარი თავის ძიება, საერთოდ სათქმელის ძიება. ეს არის road movie-ის მთავარი ღერძი, როდესაც შენ წინ თანამედროვე ქვეყანა გაიქროლებს, მაგრამ ეს არის კონტექსტში იმ წარსულთან. Да рахтеба ам ქვეყანაში დღეს, აი რა რა მდგომარეობაშია დღეს ეს ქვეყანა. აი ესეც გვინდოდა ამ გზით რომ აღგვენიშნა. და საინტერესო ისაა ის რომ ომი ყველას გარდაქმნის. ომი ესეთი რამ არის, რაც ადამიანს ეხება, ხანდახან ყველაზე სასტიკ სიმებს. და ეს სიმები მაინც უნდა აღღერებული იყოს და ჩვენ უნდა ამოგვეთქვა ეს ყველაფერი. აი ეს თანაშაულიც, წმინდანობაც, პატიებაც, სისასტიკეც. ომის გადაფასებით ფილმში, რასაც მეუბნებით მაყურებელს, ეს არის მხოლოდ ალბათ ერთეულების მიერ გააზრებული. ამიტომ წინასწარ ვიცი, რომ ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე გაუჩნდება ამ ჩვენს ფილმს და განსხვავებული აზრი შეიქმნება. მაგრამ ფილმში იმდენად სწორი ფორმით არის ნათქვამი ის, რაც შეიძლება ჟურნალისტმა ცოტა ხისტად თქვას, რომ ალბათ მაყურებელი ამას მიიღებს, ნუ ყოველ შემთხვევაში ალბათ დააფიქრებს მაყურებელს. ვინ როგორ გაიგებს და ვინ შეიძლება ძალიან ზაფრი რეაქციებით წამოვიდეს, ეს არ არის გამორიცხული. იზანიც ეგარი მე მგონი, რომ იყოს ამაზე შეძლება, ვერ დამალავ ისედაც ხო. ნებისმიერი წინააღმდეგობა, რომელიც მაყურებელში გაჩნდება, შეკითხვა, პროტესტი, ან თუნდაც დათანხმება ამ ყველაფერთან, მნიშვნელოვანი პროცესია ზოგადად ტრამვის გადამუშავების, რაც ჩვენ საზოგადოებას ძალიან სჭირდება და რაზეც რაც უფრო დიდხანს დავდუმდებით, მით უფრო ცუდი რამ მომწიფდება ჩვენში, ეს არ გაქრება. შესაძლოა აი რაღაც მიზესთა გამოჩენ ამ ყველაფერზე ღიად არ საუბრობდეთ, ან საკუთარ თავებსაც არ უყვებოდეთ. რომ ჩვენც არ ვართ მართლები, რომ ომში არ არსებობს ერთი მხარე, მხოლოდ და მხოლოდ მართალი და მე, ესეთი რამე არ არის, რომ დიალოგი აუცილებელია, რომ ამ დიალოგს ჭირდება გულწრფელობა. მაყურებლისთვის რაღაცა დადგება ისეთი ფიქრის და ისეთი რეფლექსიის საშუალება, რომელიც თქვა აქამდე არ ყოფილა და იმედი მაქვს, რომ რაღაცა ახალი კითხვები დაისმევა და რაღაცა ის გადააზრება და უფრო გულწრფელად რაღაცის აღიარების ცდელობა გვექნება ყველას ერთად. როცა დავიწყეთ ფილმზე მუშაობა, მარტივად დავარქვით ქართულ აფხაზური დღიურები.
და ბოლოს უკვე ყველაფერი დაგვირგვინდა იმითი, რომ ფილმს დაერქვა იარე ლიზა. Да, это არის ფაქტურად ჩვენი ჩვენს მიერ პერსონაჟისთვის მიყოლებული შელოცვა, დალოცვა, რომ უნდა იარო, აი ამ გზაზე უნდა იარო, თუ გინდა რომ სწორ მიზანს მიაღწიო. Არ უნდა შეაჩუროს ხოლმე, ეს რაღაცა ჩვენი შეძახილიც არის თითქოს, რომ იარე ლიზა. ტაიფის დღეურების კითხვისას კი მივხვდი, რომ თქვენც აფხაზები ამავე ომში დახოცილ ადამიანებს ეწერდით. ოღონდ თქვენგან თქვენი მხრიდან ეს ომი თქვენთვისაც განადგურებული სამშობლო იყო.